გემზე ხდება კაცო ამბავი, რომ რაღაცა შტორმები, რაღაცეები და ემთხვა და ვეღარ გამოდიან. კარგა ხნით ჩარჩა გემი რა ოკეანეში. ხო და ერთი ახალგაზრდა ყმაწვილ კაცი მეზღვაურია და კაპიტანთან მივიდა და უთხრა, რომ ბატონო კაპიტანო, მეო ქალი ეხლა იგრე მინდა რომ მეტი აღარ შამიძლია რა. ან ეგ ის პრობლემა უნდა მამიგვაროო. ხო. ან არა და ექვე უნდა გადავხვდე ოკეანე, უნდა მივცე თავიო გენაცვლო, მე მეტი აღარ შამიძლიანო, როდემდე სადამდეო. ნუ გეშინიაო, კაპიტანმა უთხრა, აქ ყველა ეგრე ვარ თუ გენაცვალეო. როგორ გონია შენ ეხლა რა გამოსავალი არ იქნება აქაო, მოძებნილი უკევო. ჩადი მერვე კაიუტაშიო. იქო პატარა ნახრეტია რაღაცაო და იმით ისარგებლებო რა. და ყველაფერი რიგზე იქნება. ჩავიდა მერვე კაიუტაში. რიგი იწყება პირველი კაიუტიდან. რიგი დგა. პირველი კაიუტიდან უკვე რიგი დგა მეზღვაურებისა. ნუ მიხვდა რომ ამ საქმეზეა სულ ყველა მისული რა. ჩადგა რიგში, ბოლო ვინ არის იკითხა ჩადგა რიგში. აჰა. ჩადგა რიგში მოუწია რიგმა, აბა ისარგებლა და რა ქვია ზემოთ ხსენებული ხვრელით. მომსახურებით. მომსახურებით, კედლის მომსახურებით ისარგებლა და აი ძალიან მაგარი შეგრძნება რა. ხო. ძალიან მაგარი შეგრძნება, უბედნიერესია, წამოვიდა, მივიდა კაპიტანთან და ძალიან დიდი მადლობაო ბატონო კაპიტანო, დავისვენეო შენ გენაცვალეო რა, გაიხარეო და ძალიან მაგარი იყო ყველაფერიო და ხვალეც რომ მოიდეო შეიძლებაო. კაპიტანმა შეხედა, ხვალე რა დღეაო? ხუთშაბათიო. არა, არაო, გენაცვალეო, ხვალე კედლის იქიდან შენ უნდა იდგე. რიგი უცებ. რა. იგი კუთხე იდგა. ერთი კაცი სულ იდგა.